მაღაზიების დახურვის მიუხედავად იბერმითი ჯორჯია იბერულას მაღაზიების ქსელის დახურვის შესახებ ინფორმაციას უარყოფს. ეკონომისტების აზრით, მაღაზიათა ქსელის წარუმატებლობა სავაჭრო სფეროში გამოუცდელობამ და ახლის ექსპორტირებული გაყინული ხორცის ჩანაცვლებამ გამოიწვია. რა ხდება კომპანიაში, რომელსაც ხორცის ბაზარზე მონოპოლიის შექმნაში და ფასების სერიოზულ ზრდაში ადანაშაულებენ და გაიხსნება თუ არა წლის ბოლომდე იბერულას დაპირებული 20 სუპერმარკეტი? დეტალები ჩვენ სიუჟეტში. ფასები იყო ხელოვნური და დღეს ფასები არის ბევრად უფრო დაბალი. ყაზბეგის გამზირზე მდებარე იბერულას მაღაზია, რომლის გახსნასაც მინისტრი კვეზერელი ესწრებოდა, რამდენიმე დღეა აღარ არსებობს. იქ ახლა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. დაიხურა ვაკეში მდებარე ამავე ქსელის კიდევ ერთი სუპერმარკეტი. ერთგვირა დაკეტილი. გადადიან როგორი. იბერულას მაღაზიათა ქსელი 2000 წელს მაშემდეგ შეიქმნა, რაც ხორცეფასი ნატახტარის სასაკლაოზე საქონლის დაკვლის ვალდებულებასთან ერთად ორჯერ გაიზარდა. მაღაზიათა ქსელი იმავე ნატახტარის სასაკლაოს მფლობელ კომპანიას იბერმით ჯორჯიას ეკუთვნის. კომპანიის წარმომადგენელი ქსელში არსებული პრობლემების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას არ ადასტურებს. ის გამო რომ თქვათ ალოს მაღაზიებთან გაიზარდა იჯარა, დაიხურება იქ სადაც იყო გაიხსნება, სადაც ბარნოზე იყურება იმიტომ რომ ნუ არის ისეთი ვაჭრობა რომელიც სხვა ჯერას დაისტურებს და იხსნება ვაკეში სხვა ასეში ანუ დაიხურება შეიძლება მაღაზიები დაიხსნება მაგრამ თვითონ ასეთი რო იბერულა იბერულა შრომის პარტიაში მაღაზიების დახურვის მიზეზად გუბერნატორსა და პრეზიდენტ შორის მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებას ასახელებენ ბარამბო სასაკლაო იბერულას მაღაზიები, ზედაზენი, ყველაფერს ამის გაყიდო მოთხოვეს, რამდენად შესულდება ეს ნამდვილად არ ვიცი. როდესაც ხდება კომპანიისთვის ექსკლუზიური უფლების მინიჭება და მას ფაქტობრივად თავიდანვე ნებისმიერი კონკურენტი გამორიცხული ამ ბაზარზე არსებობდეს, ეს იძლეოდა ძალიან დიდ შანს იმისა, რომ ეს გამოუცდელი კომპანია ადრე თუ გვიან, ასე ვთქვათ, ბიზნესს ვერ წარმართავდა. იბერულას წარუმატებელი ბიზნეს საქმიანობის განსხვავებულ მიზეზებს ასახელებენ ეკონომისტები. იმ ბიზნესის განვითარება, რასაც ქვია ხორცის იმპორტი, გარკვეულწილად ჩაანაცვლა ადგილობრივი წარმოება, რაც ასევე ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ ეს ქსელი ვერ განვითარდა და როგორც თავად იბერმითი ჯორჯიაში განგვიცხადეს, იბერულას ახალი სუპერმარკეტების გახსნა შემოდგომიდან დაიწყება.